მეც უნდა ვიყავ. თავი უნდა დავდო საქართველოს თავის კლუბის წინ. გამარჯვებული 19 წელს. სამწუხაროდ 90 წლის 9 აპრილს დაიღორა. ახალგაზრდა ადამიანების სისხლი, რომლებიც თავისუფლებისთვის იბრძოდნენ, მკაცრმა საბჭოთა რეჟიმმა არ დაიცვა ახალგაზრდების ინტერესები და ორლესული ნიშნებით გაუსწორდნენ და დარჩა ეს დღე, როგორც სამგლოვიაროდ, ისევე სადღესასწაულოდ, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ჩვენი ქვეყანა არის თავისუფალი. 1989 წლის 9 აპრილი არის ისტორიული მნიშვნელობის დღე ჩვენი ქვეყნისათვის. ჩვენ ამ დღეს ვიხსენებთ, როგორც დიდი გულისტკივილით, ესევე დიდი სიამაყით გულისტკივილით, იმიტომ რომ 9 აპრილის მომენტში შეეწირა ჩვენი ქვეყნის თანამოქალაქეები, ხოლო სიამაყით, იმიტომ რომ ეს დღე არის ჩვენი სამშობლოსათვის, თავგანწირვის, თავისუფლებისა და ერთიანობისათვის ბრძოლის სიმბოლო და აქედან გამომდინარე ჩვენ დღეს პატივი მივაგეთ 9 აპრილის დაღუპული გმირების მარადიულ ხსოვნას. დღეს მარნეულში პატივი მივაგეთ ყველა გმირს, რომელიც გარდაიცვალა 9 აპრილს საქართველოს თავისუფლებისთვის. 9 აპრილი არის ჩვენი თავისუფლების ყველაზე მნიშვნელოვანი სიმბოლო და მე კეცვიხრი ყველა იმ გმირის წინაშე, ვინც იბრძოდა ჩვენი თავისუფლებისთვის.